მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ხედავთ როგორი ძალიან რთული და არეული დრო არის მთელ მსოფლიოში, რომელმაც თავისი ასახვა პოვა ჩვენს პატარა ქვეყანაზე, პატარა საქართველოს. განსაკუთრებით საგრძნობი და უმძიმესია ეს ამბები იმ პროცესში, როდესაც ხდება, უკვე მე რამდენად ვლაპარაკობ თქვენთან ერთად, სოფლიოს ხელახალი გადანაწილება. ამ პროცესს სჭირდება ძალიან დიდი დაკვირვებითი მუშაობა და ამავე დროს აზროვნება და კიდევ აზროვნება. ვინაიდან ჩვენ ამ პროცესს თუ არ დავხვდით ისე როგორც საჭიროა, როგორც იტყვიან, ისე წაგულეკავს და გაგვთელავს, როგორც დიდოელი ლეკი თელავს ნაბადს. სწორედ ამ პროცესებთან სეფსეს სასაუბროთ თუ რა მიმდინარეობს დღევანდელ სოფლიოში მოვიწვიეთ ისტორიის დოქტორი, პროფესორი მამუკა კარტოზია, შესანიშნავი მოქალაქე, შესანიშნავი ადამიანი და ამავე დროს ახალგაზრდობასთან არაერთი წლის მუშაობის გამოცდილების მქონე. რატომ ახალგაზრდობასთან? იმიტომ რომ ჩვენ აწინ ამ პროცესებიდან მიმავალი ხალხი ვართ, ანუ აქტიური პროცესებიდან, თუმცა ეს ყველაფერი უფლისნებაზეა დამოკიდებული, მაგრამ ჩვენ ძალიან ტკივა გული იმ პროცესების გამო, რომელიც ეხლა მიმდინარეობს საზოგადოებაში და ახალგაზრდობის გარკვეული ნაწილი ვერ ერკვევა იმ მიმდინარე ამბებში, რომელსაც ჩვენს ირგვლივ ატრიალებენ ესა თუ ის ქვეყნები. და ვერ გაურკვევიათ მათ ის რომ ისტორიაში და საერთოდ პოლიტიკაში არ არსებობს მეგობარი ქვეყნები, არამედ არსებობს ინტერესები. მაგრამ მამუკა, ასეთი შეკითხვით მინდა გადმოვიდე მე თქვენთან. თქვენ როგორც ცნობილი ისტორიკოსი მინდა შეეხოთ ამ ამბებს და თქვენი მოსაზრებით რა პროცესია დღევანდელი მსოფლიო, რა პროცესი მიმდინარეობს და ამასთან ერთად რა როლი აქვს ამ პროცესში ჩვენისაც პატარა ქვეყანას, როგორც ჩვენი ქვეყანა პატარა საქართველო. პირველ ყოვლისა მინდა მივესალმო ჩვენს მაყურებელს, მოგესალმო ბატონო ოდიშენ, მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისათვის და პირველად ვარ თქვენ გადაცემაში და მე მინდა წარმატებები გისურვოთ თქვენ საავტორო გადაცემაში. დიდი მადლობა. რაც შეეხება ახლა დღევანდელ სიტუაციას, ალბათ ბატონო ოდიშენმაც შესაძლოა სიტუაციაში ბრძანა და ეხლა იმის მტკიცება, რომ დაძაბული სიტუაცია, სერიოზულად დაპირისპირება, ანუ სოფლიოში მთლიანად გლობალური ტენდენციები იცვლება და ურთიერთობები. ამაზე ლაპარაკი ზედმეტია, მაგრამ განსაკუთრებით ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ და ჩვენი ინტერესი ბატონო ოდიშენ არის საქართველო, რა თქმა უნდა, ჩვენი ადგილი. სამწუხაროდ მე არაერთხელ მithქვავს სხვადასხვა ტელევიზიებში და დღესაც მინდა გავიმეორე ჩემი შეიძლება ახლა ჩემი ის არ არის, მაგრამ რაღაც პოლიტიკური რეფერენდუმით გამიხდა ნებისმიერ გამოსვლაში, რომ ჩვენ ევროპა მიგვატოვა. ევროპას ჩვენთან არ უნდა ურთიერთობა, ეს არ ახალია დღეს დამოკიდებულება და ის გაუგონარი პროვოკაცია ხა ჩემთვის ეს სპეცსამსახურების ხელი ჩანს ბატონო ოდიშენ ამ ყბადაღებული ქიმიური რაღაც სისულელე. ხო ეს სპეცსამსახურებია, ხო ახლა არ უნდა გაგვიკვირდეს, იმიტომ რომ მასობრივი ინფორმაციის საშუალებები და ისეთი ესეთი გიგანტები როგორც BBC და სხვა ესენი იცით თქვენ ჩემზე კარგად რომ თანამშრომლობა და სპეცსამსახურებს ამათი მეშვეობით უნდათ ინფორმაციის გამოტანა. ეხლა რაც არნახული პროვოკაცია მოაწოდა, რაც დააბრალეს საქართველოს ხელისუფლებას და ჩვენს ქვეყანას ამუშავება ხელისუფლება საქართველოა, ხო? და ჩვენს ქვეყანას იმასთან დაკავშირებით, რომ მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ დააბრალეს, რომ ქიმიური იარაღი გამოიყენა ქართულმა სპეცსამსახურებმა პოლიციის ძალებმა მიტინგის დაშლისას და ეს ქიმიური იარაღები იყო დაუშვათ პირველი მსოფლიო და რაღაც ზღაპრები, ეს სასაცილოა, მაგრამ სარაკამიში ბრძოლიდან აქვენ ეთყობა ჩაკოდანი წარმოიდგინე. ტრაგიკომიკულია, იცით ახლა ეს არ არის ჩემი დამოკიდებულება, ახლა მე ოცნებას უჭერ მხარს არ უჭერ, მე ვარ როგორც ნეიტრალური მოქალაქე ისტორიკოსი, რომელსაც მაქვს დაუშვათ რომელსაც ტკივა შენი ქვეყანა, ჩემი ქვეყანა და
აი ესეთი გამოხტომები, ეს იმის ნიშანია, რომ გარკვეულ მიზეზს ეძებენ, მიზეზს იმისა, რომ აი ამ ყბადაღებული ვიზა ლიბერალიზაციის თემის შეჩერება და სხვა გარკვეულწილად ის სანქციები, რომ მოაქციო. აბსოლუტურად გეთანხმებით, ბატონო მამუკაცი. მაშია რო იცოდი. კი ბატონო, თქმა უნდა, მე სხვა რაიმეს მინდა, კიდე ყურადღება გავუმახვილოთ, თქვენი ყურადღება სხვა რაიმეზე. დაიწყეთ ის პროცესი, როდესაც თითქოს და აქ რაღაცა ქსელების ტერმინალები ხო, ეს მაგინა და ხო, აი ზუსტად კი ბატონო, უკრაინელებმა რო მე მოყვა, ნახეთ, მე მოყვა ელისაშვილი, ახლა ის დევგმირია, ჩემო ბატონო, რომელიც შევიდა იქა და ვიღაცამ ის არ წააქეზა და მე არ ვიტყვი რაღაცა ჩაუდო, არ ყოველდღე ჩაუდო ჯიბეში და არ გამოიყვანა ისე და რას გააკეთა. ანდა ჭკუად ყოფილი კაცი იმას თუ გააკეთებდა, რომელიც მან გააკეთა რა. ბატონოები შენ ყველაფერს თავიდაუნებოდ. კაც აქ პრეტენზია პოლიტიკოსობაზე და პოლიტიკოსი და პარტიის ლიდერი ვარ და ტერორისტია, ვერ გავიგე. მე ნამდვილად სწორი აქცენტები გააკეთეთ ბატონო მამუკა, ახლა თქვენ რატომ განსაკუთრებით კონსტიტუციაში წერია პოლიტიკოსი არის დეპუტატი. რა თქმა უნდა. ხო და დეპუტატი იყო ეს კაცი წლების განმავლობაში, ჩემო ბატონო, იმ დეპუტატობის დროს ნახე რა გააკეთა კიდე, წავიდა უკრაინაში, გახსოვთ? ვითომ იომა, ვითომ რაღაცა დაანებე, ბატონო ედიშერე, ეს თვითონ მან მოახდინა, გახსოვთ ეხლა რა ილაპარაკა და რა გააკეთა, მაგრამ მე იქ რუსები ხოცე, მე ის გავყვე ეხლა სისხლის ამ ზებნაზეა. კი ბატონო, მაგის ბარამიძეს. თქვენო წარმოიდგინეთ ეხლა იქ რა ასეთი ამბავი მოხდარიყო. ხო შეიძლებოდა აიყვანა ტყვეთ, თუ იყო იქა ჩასულ. თქვენ წარმოიდგინეთ საქართველოს პარლამენტის დეპუტატი რა იქნებოდა? ეს იყო სპეციალურად გაკეთებული და სპეციალური და ამას მოყვა, მე გააგრძელებთ ალბათ თქვენ ეს ამბები და მე რატო წავედი ასე შორს? იმიტომ წავედი რომ სირიიზაცია და ერაყიზაცია მეტი რა იყო მითხარი რა. ზუსტად. ეხლა ეს ზუსტად აი რა თქმა უნდა სწორი მიგნება რომ ამ ქვეყნების რიგში განვიხილები. ჩვენ ანუ მაგდონალდსზე დაგვიყვანეს, ჩვენ უნდათ რომ აი გარკვეულწილად ჩარჩოებში მოგვაქციონ და აი ეს აქცი ეს გამოხატული პროვოკაციები იგივე თქვენ ძალიან სწორი მინიშნება ეს უკრაინის სპეცსამსახურო საქართველოში რაღაც სხვა ქვეყნებთან ერთად არის ეს რაღაცა რუსების ომის ხო რაღაც ცენტრი აღმოაჩინეს პლუს ეხლა დააკვირდით ეს ამოაგდეს ქიმიური და შეიკრა წერე რა ანუ მიდის იქამდე რომ ის რაც ჩვენ დაუშვათ გვაქვს მოთხოვნა სამართლიანი ხო რომ გვინდა ევროპასთან ურთიერთობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გარკვეულწილად აი ბარიერებს გვიქმნიან მე დაგიდებენ მაგიტასთან რომ აი რა შენ ეს იყავი და ჩვენ არ გვინდა შენთან ურთიერთობა და ვერ ვიგიღებ ჩვენ ოჯახში. ხო ეს ნუ თავიდანაც ხარდიყო რომ არ უნდათ, მაგრამ ნუ სიტყვის სათქმელად და ვითომ დემოკრატიის ათამაშოთ აკეთებდნენ ამას. მე ყოველთვის უკაცრავად როდესაც იცი ედიშე რომ ჩვენ არაერთხელ ქონდა ერთად გადაცემა და ყოველთვის აი ისტორიულ პარადიგმაზე ვაკეთებდი აი 18-21 წლები. ძალიან საინტერესო. მაშინაც აი ზუსტად თითქმის ანალოგიური სიტუაცია იყო. მე მინდა უკაცრავად ჩვენს მაყურებელს შევახსენო რომ მაშინაც ასეთი სიტუაცია იყო, დაიშალა ის დიდი იმპერია, დაინგრა, დარჩა საქართველოს თავისუფალი ქვია, ნუ მაშინ არავინ უთხრეს რომ მიხედეთ თქვენ თავს დავჭირთ და გავიხედეთ ევროპისკენ დავუშვათ რეალურად ხო? და ევროპამ გვიგანა. კი ბატონო. ევროპამ არანაირი საშუალება არ მოხდა. ევროპამ ამბობს მსოფლიოს, მაგრამ ნუ ძირითადად ევროპა მართავდა, ხო? ევროპამ არ მოხდა არანაირი საშუალება იმისა, რომ ჩვენ განვითარებულიყავით. ჩვენ წავსულიყავით ევროპისკენ, იმ დიდ ოჯახისგან არ მოხდა საშუალება. ყოველთვის ამბობდა ევროპა, რომ შენ უნდა იყო რუსეთის მონაკვია, ნუ მისი დაქვემდებარება შეხედა რუსეთის გარეშე ჩვენ ამას ვერ გავაკეთებ. რუსეთის გარეშე თქვენ ვერ გააღიარებთ, რუსეთის გარეშე კავკასიაში ჩვენ საკითხს ვერ გადაწყვეტდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იქ ბოლშევიკებს ეფერებოდნენ ინგლისელები პლუს მერე დენიკინზე ეგრეთ წოდებულ თეთრმოძრაობას აფინანსებდნენ, პლუს ცალკე ბოლშევიკებთან ჰქონდათ ურთიერთობა, ბაქოს ნავთობთან თქვენ კარგად იცით დაკავშირება, ის ცნობილი თეზა ბრიტანელების კი ბატონო ბაქოს ნავთობი ჩვენ თქვენია, მაგრამ მისასვლელი გზები თქვენი არ არის, პირდაპირ მიანიშნეს ბოლშევიკებს რომ შედიდა საქართველოს დაიფყარეთო. ხო პირდაპირ უთხრეს მეტი როგორ უნდა ეთქვა, ხო გზა არ არის შენიო მისასვლელი. და ასე შემდეგ და ასე ანალოგიური სიტუაციები ზუსტად ანალოგიური სიტუაცია ეს მინდა აი შედარება მოვიყვანო შეიძლება ეპოქა
ურთიერთობა სხვა იყო, მაგრამ შინაარსობრივი დატვირთვა ეს არ იცვლება. მიდგომები პატარა ქვეყნების მიმართ არ იცვლება. ედიშე, აი ეს ძალიან ცუდი ნარატივი მოდის, რომ ნებისმიერი გამოვლინება პატარა ერების ნაციონალიზმის კაიგაგებით, ხო? ეგრევე აღიქმება ქსენოფობიად, აი თქვენ ხართ დაუშვათ, როდესაც ინტერესებს გაქვთ და ნაციონალური სახელმწიფოს აშენება გვინდა. ხო ეს ასეა, ხო? ეგრევე გვაქვს ის, რომ თქვენ ხართ ქსენოფობები, თქვენ ხართ დაუშვათ, არ გინდათ ამის გაკეთება და უხობ დემოკრატიულ პრინციპებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პატარა ერების ხვედრია და მათ შორის ჩვენც მოვხვდით ახლა. უბრალოდ აი მასა გამოუგნებელი სიტუაციაა და ეხლა წყობა ისეთია სიტუაცია ევროპა, სოფლიოში, გეოპოლიტიკური, რომ რაღაც უშიშროების იმას უნდა მიაგდო, ხო? ედიში რამოს მანერად არ გამოვა. აი ხა წარმოიდგინეთ ჩვენს რეგიონში რა ხდება, ხო? ეს სახელმწიფო იმპერიული აზროვნების სახელმწიფოები, ჩვენი მეზობლები, იგივე აქეთ რუსეთი, აქეთ თურქეთი, იქეთ ირანი, ეხლა როგორ გინდა აქ იმოქმედო, როგორ გინდა აქ აწარმოო პოლიტიკა, ლავირება გინდა, რაღაც კონსენსუსი გინდა, რაღაც დამოკიდებულებების შეცვლა გინდა, აი ძალიან ძნელია. და ამ დროს ვატყობ, ჩემო მეგობარო, ნახეთ, ძაძეძგილია ეს ქვეყანა აგენტურით. ეს მეორე თემაა და აბსოლუტურად გეთანხმებით. ეს სასწაულია, მოკლედ, რაც ხდება. კაცო, ეხლა ღმერთო, უფალო, ჩემო ბატონო, შემიდე ამას ვლაპარაკობ, მაგრამ ხანდახან მექნება შთაბეჭდილება იმისა, რომ სტალინს გარკვეულ წილად იმ პერიოდში, როდესაც მოუხდა მას, მოგვადო დღევანდელი სიტუაცია მეტყველებს იმის შესახებ, რომ ბევრ რაიმეში მართალი ყოფილა, კაცო, რას ხედავს ამას? ჩვენი თვალები ახლა რაზემი და ყურადღება გავამახვილო. პროფესორმა სწავლებლები აჟიტირებული იყვნენ ის, რომ უკრაინის დაზვერვა მithomდა გამოაქვეყნა საქართველოში არისო ტერმინალებიო, რომლითაცო რუსეთებიო ხელმძღვანელობენო ყულევშიო და ასე შემდეგ. და ლაპარაკობდნენ, ეს უკვე კატასტროფა და როდის მოხდება ამათი დაბომბვა, ხალხო, წარმოიდგინეთ და სანამდე აი როგორ მუშაობს ეს სპეცსამსახურები, როგორი სიტუაციაა ჩვენს ქვეყანაში და ახლა ამ გადასახადიდან არ მიკრის ის, რაც ხდება თავად მოსწავლე ახალგაზრდობის ნაწილში, როდესაც პროფესორ როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? რამდენიმე ალბათ ერთი კვირა 10 დღის მქონდა ტელევიზიაში გამოსვლა და მე იქ თქვი ესეთი თეზა, რომ ის პერიოდი 9 წლიანი, რომელიც სააკაშვილის მმართველობის რეჟიმი, მან ყველა იმ უკეთურებასთან რაც იყო, ყველაზე დიდი დარტყმა საქართველოს და მე ვიტყოდი, აი ტრაგიკული დარტყმა მიაყენა იმით, რომ განათლების სისტემა იმ დონეზე მიიყვანა, რომ ჩვენ ის თაობა დაგვაკარგინა. დღეს ვინ დგას და ვინ გამოდის ბატონო ედიში? რა ის თაობა, ვინც 2003 წლებში სკოლებში სწავლობდა, ვინც გაზარდა, თქვენ კარგად გახსოვდა ერთად ჩვენ თანამშრომლობით, რომ განათლების წლების განმავლობაში ერთად ვიყავით კოლეგები და ლექციებს რომ ვკითხულობდით, ხო გახსოვთ მაშინ ჩვენთან ინსტიტუტში, აკადემიაში პირდაპირ განათლების საბჭოს დირექტივა მომევიდა და მე რექტორი ვიყავი და გახსოვთ თქვენ მე შევიკრიბეთ ბიჭები რა ვქნათ, არასწავლო საქართველოს ისტორია, ამოიღეთ რელიგიის ისტორია. ეს ხო ჩემი მოგონებული არ არის უკვე ხო არსებობს იმ პერიოდში ხალხი ვინც განათლებაში მუშაობდნენ. და ცოცხალი მოწმეები ეგრე და დღესაც სამწუხარო და იგივე ინერცია მიდის. ეს ტენდენცია ხო აი ზუსტად აი ეს კადრები რო დათო ილიას უნივერსიტეტი ჩვენ ვაჩუქეთ. კი ბატონო, კი. აი ვაჩუქეთ და ბუდე გახდა ამ ლიბერალების და ამ საქართველოს ლიბერალების ყოფილი ლიბერალური ფაშიზმი. ფაშიზმი ზუსტად კაი ტერმინია, კი ბატონო. ჩვენ ვაჩუქეთ. ხო და ეხლა თუ წარმოიდგინე იქიდან რა სტუდენტები უნდა და რა თაობა უნდა წამოვიდეს, ხო? ჩვენ სხვადასხვა უნივერსიტეტები, მე პირადად მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მაქვს ეხლა 35 წლიანი გამოცდილება, ხო და უამრავი ჩემი სტუდენტები ყოფილი ეხლა არის რამდენიმე ინსტიტუტი, სადაც აი ეს აქციები რო იყო ამ კანონთან დაკავშირებით და ეხლა ყოველდღე რომ და ლექტორები შემოდიოდნენ ლექციის ჩასატარებლად და სანამ ლექცია ჩაატარებდნენ ბატონოდი შეიძლება სტუდენტებს ეუბნებოდნენ, აბა შენ იყავი წუხელ ლექციაზე, აქციაზე, შენ რატო არ იყავი და აი ასე მიდიოდა სტუდენტებს პირდაპირ ამონათებდნენ. რომ ის სტუდენტები, ვინც არ მიდიოდა, ის ლამის გარიყეს და ისეთი ბულინგი იყო დანარჩენი სტუდენტო, შენ როგორ ქვეყანას უჭერს, ქვეყანა ინგრევა და შენ არ ადგეხარ რუსთაველის პროსპექტზე და არა პროტესტებ. ეს არის, იყო
ეხლა შეიძლება ეხლაც არის ვერ გეტყვით, მაგრამ ეს აი ამაზეა საუბარი. შენ როდესაც ლექტორი ხარ, მე მესმის, ეხლა არ შეიძლება რომ ერთნაირი პოლიტიკური ხარ და გემოვნება გქონდეს, რაზე საუბარი. არა, ქვეყნის ნგრევაზე კაცო. აი ზუსტად. შენ როდესაც ლექციაზე შედიხარ, შენ ყველაფერი შენი უნდა დატოვო. შენი პოლიტიკური ხედვა, შენი პოლიტიკური გემოვნებაც, შენი ყველანაირი ესეთი პოლიტიკა ნეიტრალური შეხვედრა, შენი ლექცია ჩაატარო, რაც საჭირო, როგორც საჭიროა სილაბუსის თუ იმის მიხედვით და მე გაკეთე კაცო რაც გინდა. შენ ვინ მოგცა ამის უფლება, რომ ზეწოლა მოახდენო სტუდენტებზე და ეს გრძელდება, ეს სკოლებშიც არის საშინელებები. ხოდა მე აი ამ თემას მოაყოლა და სხვა შორის მინდა რომ ეს რეფორმა რომელიც დაიწყო და დეკლარირებული რეფორმა პრემიერ-მინისტრის გამოსვლები იყო განათლების მივესალმები ძალიან კარგია დროულია კი არა დაგვიანებულიც არის მაგრამ ვიდრე არასდროს ძალიან კარგია იგივე სკოლამდელი სკოლის საშუალო განათლება შემდეგ უმაღლესი მივესალმები შეიძლება იქ რაღაცა პოსტულატები იყოს ისეთი დახვეწა აფსუსები აუცილებელია რა თქმა უნდა იქ რაღაცები გასაკოვია მაგრამ ძირითადად მოცემულობა ეს არის პირველი მინისტრი და პირველად ხდება ამ 12 წლის განმავლობაში რომ რეალურად კონცეპტუალური მიდგომა და ძირფესვე ეთყობა რომ განათლების სისტემა ის ვინც ამ რეფორმას ატარებს ანუ ის სტაფი ჩახედულია და იცის და რეალურად ის რაც ბაზარი ითხოვს იმას აკეთებენ ანუ მოთხოვნილების ბაზარი ძალიან კარგია ну რა თქმა უნდა მე ჩემი შენიშვნები მაქვს ჩემი ხედვა მაქვს ისე როგორც თქვენ მაგრამ კიდევ ერთხელ განმეორდები რომ მხარდაჭერა უნდა აუცილებლად საზოგადოების პირველ რიგში მშობლების რომ აი ეს რეფორმა განხორციელდეს და ჩვენ რამენაირად ამოვიდეთ ამ წუმპედან წუმპეშია დღეს ჩვენი განათლება სპეციალურად ჩაგდებული რა თქმა უნდა რანო როგორი განათლების სისტემა გქონდა ახლა ბატონო მამუკა თქვენ ძალიან კარგად მოიხსენებათ სოფლიოში ვიყავით პირველ ადგილზე დიპლომიანი სპეციალისტების სული და მაშინ სხვანაირი თვალით უყურებდით ამას თურმე მართლა უყოლია მართლა სკოლები მაგალითად ქართული საინჟინრო სკოლა ჰქონდა ქართული მათემატიკის სკოლა ჰქონდა ქართული ფიზიკის სოფლიო მნიშვნელობის ქართული საისტორიო ისტორიკოსები და ისტორიის ინსტიტუტი აი არავისზე ნაკლები რომ არ იყო თბილისში ჯავახიშვილის სახელობის ეთნოლოგიისა და ისტორიის ინსტიტუტი არქეოლოგიის ინსტიტუტი ცალკე ჰქონდა სათარიღო სოფლიო არქეოლოგიის ინსტიტუტის ცენტრი საოცრებები კაცო და ერთი ჩვენ როგორც სპეციალისტები ისტორიულ დარგში თორე სხვაგანაც ლიტერატურის ბოტანიკა ქიმია რა ერთი ხელის მოსპეს და გაანადგურე. ეხლა ეს რომ ერთი ცენტრიდან არ კეთდებოდა, არ გაკეთებულიყო. ეხლა ამას მე მგონი ყველა დამეთანხმება, იმიტომ რომ ამას ბრმაც დაინახავდა მე. ეს არის ბატონო ნიშენ წინასწარ დაგეგმილის გეგმა. ეს ასე სპონტანურად არ ხდება. დაჯდა ვიღაცა, დაждდნენ, შეიმუშავეს, გათვალეს დათათუთაში რო დათათუთაში რო კომუნიკაციის მოერთიკაციის მოფიქრებულია და აშტა გააკეთეს ეს აი შედეგი ხო ნახეთ კი ბა განვითარებადი ქვეყნის სტატუსი გახსოვს თქვენ ერთ-ერთმა ჩვენმა პოლიტიკოსმა მაშინ რო თქვა გახარებულიყო განვითარებადი ქვეყნის სტატუსი და საქართველოს განვითარებადი ქვეყნის და ამ განვითარებადი ქვეყნის ავიღოთ სტატუსი შესაბამება ის განათლების სისტემა რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით ლათინური ამერიკის ქვეყნების ისტორია რამდენი გადატრიალებები ხდებოდა როგორ ყოველ შაბათ-კვირას იყო არ მოეწონებოდათ ერთი და დაატრიალებდნენ ჩახედეთ და ნახეთ ზვირფასო ტელემაყურებლებო ვისაც გაინტერესებს წვეთი წყალივით გავს იგივე პროცესების მიმდინარეობა რომელიც ჩვენთან იქაურის და აქაურის აბსოლუტურად ერთი და იგივეში ჯდებიან ჩემობა აი ხო ნუ მიდგომა ერთია უბრალოდ სხვადასხვა ვარიაციები იმიტომ რომ ქვეყანას ვარი გეოგრაფიული მდგომარეობა და თვითონ ხალხის იდენტობა და სხვა აბსოლუტურად გეთანხმებით ეხლა ლათინურ ამერიკაზე გამოხსენდა იქ რაც მარტო ჩილეს მაგალითი ეყოფა იმდენი სისხლის ზღვრა იყო რომ მე მგონი მთელ იმაზე არ ყოფილა ჩილეში გადატრიალება რომ მოახდინეს და რა თქმა უნდა ყოველ წელს ხდებოდა იქ გადატრიალებები და იმაში ვარ ერთი ხო და აი რისი თქმა მინდოდა აბადონოიში რომ ჩვენ აი ესეთი ძალა ვინც ამას აკეთებს ხო ეს მოფიქრებული უკვე დააკვირდით რა გააკეთეს დიდი სისტემა იყო საქართველოს მეცნიერებათა აკადემია. ყველა ეს ინსტიტუტები, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ, მაპროფილებელი და დარგობრივი,
ყველა შედიოდა აკადემიის დაქვემდებარებაში. გახსოვთ თქვენ? ხო, აკადემიის დაქვემდებარება უამრავი ინსტიტუტები, ბოტანიკა, ქიმია, ფიზიკა, ყველა. დარგი არ იყო, არ ყოლდა და დარგი არ იყო, რომ ამ ინსტიტუტებში სოფლიოს მეშვეობის მეცნიერი არ ყოლოდა. ერთი მაინც. წარმოიდგინეთ რა დონეზე ამ პატარა ქვეყანაში. ამ პატარა 3 მილიონიან ქვეყანაში. ეს რის ნიშანი იყო, რომ განათლების სისტემა იყო ის აწყობილი გერმანულ პრუსიული, რასაც ეძახიან სტალინმა შემოიღო მერე შერეული საბჭოთა გერმანულ პრუსიული სისტემა იყო განათლების, რაც ჩვენ ზოგად საგანმანათლებლო დავამთავრეთ და შემდგომ უმაღლესი სასწავლებელი. რომელმაც ჩუქჩა აკადემიკოსი გახადა. აი ზუსტად, დეა, აი ზუსტად, ხო და ნამდვილი აკადემიკოსი. კი ბატონო. ხო და ამან ეს ხო ჩვენ ვნახეთ ეს ხო ჩვენ ხო გაგონილი არა გვაქვს ეს ხო ცხოვრებამ დაგვანახა კაცო და ჩვენ თვითონ კაი ჩვენ არ ვუთლებით მაგრამ შედეგით ნახეთ როგორია ხო ისტორიკოსები ვართ ბოლოს და ბოლოს ყველაფერი ჩვენ შედეგის მიხედვით არის ორიენტირებული უნდა ვიყოთ შედეგზე და შედეგს რომ მიაღწევდა ამდენი აკადემიკოსი რო გვეყოლებოდა სოფლიო მნიშვნელობის მეცნიერი იქ ხო უნდა დაფიქრდეთ ეს დონე ეს არიდან არ მოდის და ეს მოდის განათლება სკოლამდელი სკოლა საშუალო ზოგად საგანმანათლებლო შემდეგ უმაღლესი ეს ამაგრია და სამაგიეროდ ვერაფერი ვერ მივიღეთ. აბსოლუტურად რომ ხედავ, აბსოლუტურად გეთანხმებით იმის შესახებ, რომ შედეგი რა გვაქვს ახლა ჩვენთან ჩემობათ ქართველი კაცი ბუნებით ნიჭიერი კაცია. ძალიან ნიჭიერი კაცია. ამას მისი ძედი და განედი უწყობს ხელს გეოგრაფიული გარემო, სადაც ის ცხოვრობს, მაგრამ ამას შემოკარგო გამოყენება ჭირდება, ამას ჭირდება რეალიზაცია და რეალიზაცია ბატონო მამუკა ნახეთ როგორ შეიძლება იყოს 35 წელია გვაქვს დამოუკიდებლობა და 17 წელიწადი აქედან ჩემო ბატონო თუ მეტი არა კაისა დავკარგეთ ომები გადატრიალებები ცეცხლის წაგიდებები და ბოლოს იქამდე მივიდა საქმე რომ პრეზიდენტი ჩადის ერთ-ერთ ქვეყანაში სამწუხარო პრეზიდენტი დგება იმ ქვეყნის თავისუფლების ქანდაკების ფონდზე და ცოცხლად როწვავენ პოლიციელებს იმას მიესალმება ტანსუგრავს ახლა ეს რა არის ისეთ ბატონოდიშე კიდე ერთი მინდა თქვა რომ სამწუხარო ჩვენ საქართველოში დაიკარგა არც ყოფილა ვერ ჩამოყალიბდით აი პოლიტიკოსებიც ვერ ჩამოყალიბდა პოლიტიკური კლასები ურთიერთობა დამოკიდებულება აი ხა თქვენ ვბრძანეთ იმ პრეზიდენტის ხო ყოფილი პრეზიდენტის მაგალითი ხო აი როგორ შეიძლება რომ შენ ხარ შენი ქვეყნის პრეზიდენტი უნდა იყო შენი ქვეყნის ინტერესების გამომხატველი უნდა იყო მედიატორი შუამავალი ის დაპირისპირებული მხარეები უნდა შეარიგო შუაში ჩადგე თუ ვერ შეარიგე ის მაინც გააკეთო რომ ერთმანეთს დაეტაკნო და რამეს სისხლისღვრა და უბედურება რომ პირიქით კაცო მხარეთ გადაიქცა და დადგა დესტრუქციული ძალების მხარეს, ხო? მხარეთ იქცა. აი ეს არის, აი ვითომ განათლება ევროპა და ვამბობდით რომ აი საფრანგეთში მიიღო განათლება, ევროპული განათლება, იცის დახვეწილი, რაფინირებული დიპლომატია არ ეშლება, მაგრამ ხა წარმოიდგინეთ რები გააკეთა, ხო? ეხლა დარწმუნებული ვარ რომ მას დავალება ჰქონდა ამისათვის ზუსტად დავალება ჰქონდა რომ ეს ემოქმედა თორე ეხლა ვერ ჩავთვლით იმას იმ ბრიყვად რომ მან არ იცოდეს რას ქვია თავიდან ბოლომდე იცის ეს განცნობიერებულია ყველაფერი და ზუსტად ეს მინდა რომ ამ პოლიტიკურმა პროცესებმა თვით ლუსტრაცია მოახდინა შემოედიშე რამ ხალხის ლუსტრაცია იქ ვიღაცა გამოდის და სკოლებს მოუწოდებდა კაცო სკოლებს მოსწავლეებს მოუწოდებდა რა აი ეს ახლა ფაშისტურ ქვეყნებში არ ხდებოდა ჩემო ბატონო დიქტატორები არ აკეთებდნენ ამას არაებს აკეთებდნენ კაცო ხო ეს ხო ვიცით ჩვენ ახლა იგივე ლათინური ამერიკის ქვეყნებში ყოფილა ზოგიერთი დიქტატორი მართლა დიქტატორი რომელსაც ამას არ აკეთებდა საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ეს ერთი სიტყვით მან არა მარტო საკუთარ თავს გაუთხარა პოლიტიკური სარამეთ, არამედ როცა ლაპარაკობენ უკვე ჩემთვის ყბადაღებულ ევროპულ ღირებულებებს. ჩააწვინა საქართველოში მიწაში. ხო და სამწუხაროდ ყოველთვის მქონდა იმის ხედვა, ეხლა მეტნაკლებად ისე თქვენ რომ ვიცით ევროპის ისტორია დამოკიდებულება და ყოველთვის ვამბობდი ხოლმე რომ აი გაკურებული რა არის ევროპული ღირებულება. აი ჩვენ მივდივართ ევროპული ღირებულების. ვეფხისტყაოსანზე მეტი გაწერია ხარ რა არის? რა არის ევროპული ღირებულება? ხო, ახლა დემოკრატია, ადამიანის უფლებები რა ეს არ არის ევროპული შემოკარგება, ეს არის ზოგად საკასობრიო, ხო, რატო და არც ევროპაში მოუგონებიათ ესე. და ევროპაში რაც უბედურებები აქვს, ნაკეთები. აი ახლა მინდა რომ შევახსენო ჩვენს მაყურებლებს
კოცონზე დაწვა უკაცრავად და სათხდებოდა რომელ ქვეყნებში დევნა სხვა მოაზროვნე და ყვავში ხარშავდნენ და კოცონზე წავდნენ დევნა ანტისემიტური ერეტიკოსობა სად იყო ბატონო ანტისემიტიზმი სად იყო და ამის სახელით ერთი საქართველოში რამდენი 26 საუკუნის განმავლობაში ებრაული წარმომავლობის ხალხი ცხოვრობდა თითქმის თემი იყო ბაცო ებრაული თემები კი ბატონო განსაკუთრებით კომპაქტურად დასავლეთ საქართველოში ცხოვრობდა ხო რაჭაში სამტრედიაში სამტრედიაში ქუთაისში ხო და ამის სახელით ერთი მაინც საკითხი როდესაც ანტისემიტური გამოხტომა სადმე პოგრომი ყოფილიყო ეგრეთ წოდებული პოგრომი კი ბატონო ყოფილიყო ხო არ იყო უკანასკნელად ფაშიზმი საწარმოიშვა ვინ შვა ეს თეორია და ეს ზალები ვინ შვა გერმანული ფაშიზმი იტალიური გერმანული არ არის ფაშიზმი კლასიკური ნაციონალ-სოციალიზმი ჩვენ არასწორი დეფინიცია მივცეთ თუ ვიხმაროთ ეს ტერმინი კი ბატონო სად იგივე კომუნიზმი რომელიც ისაც შერეცხულია რა ჩამოყალიბდა ვინ შექმნა ვინ ახორციელებდა ამას ვინ შექმნა ბანაკები ევროპის შუაგულ ქვეყნებში ვინც ევროპაში ხართ ნამყოფი და დათვალიერებული და მე თვალწინმე ცუდად ხვდები რომ ახსენდება ის საკონცენტრაციო ბანაკები ვისი შექმნილია უკაცრავად და ვინ ხოცავდა იქ ცოცხლად მარხალ წავდნენ და ასე შემდეგ ცოცხლად ატყავებდნენ ხალხს და ექსპერიმენტები ნუ არ ვიდა ეხლა მაგის ხო ეს სათხდებოდა ეს ხო ევროპის შუაგულში ხდებოდა ეს ხო სადღაც პერიფერიებში და ჯუნგლებში და კარნივალები არ იყვნენ ამას აკეთებდა მაღალზრეობრივად განვითარებული ევროპული ქვეყნები გერმანელები და ასე შემდეგ ხო ბატონო მამუკა იმასაც შევახსენებდი მაყურებელს აგერ შორეულ წასულში არ იყო კაცო აგერ ჩვენ 62-იანები ვართ ორივე და 60 წელში ბელგიაში ჩაყავდა ჩემო ბატონო გალიაში და ბავშვები აჩვენებდი ბავშვები ყავდა დამჯდარი გალიაში ჩამოყვანილი ზანგები და ზოოპარკში ბავშვები მიდიოდნენ სწორია ბატონები შედის და კარგი ის არის მიგნება რომ ხო აბა ამას მიდიოდნენ ბავშვები თამაში აგერ იყო შორს არ იყო კაცო სადღაც 60 წლის წინ 60 წელი ისტორიისათვის არაფერი არ არის და იქ 60 წელსაც მიაჩნია დიდი ევროპული ღირებულებები ქონდა და ეს იყო მათი ნამდვილი ევროპული იგივე 70 წლები ამერიკა გაიხსნა სეგრეგაცია გაიხსნა ზანგებს არ ჰქონდათ უფლება ავტობუსში სადაც თეთრები კაფეებში ბარებში ერთად და ასე შემდეგ აბსოლუტურად მარტინ ლუთერ კინგი გაიხსნა კი ბატონო როგორ მოკლეს აგაუკლეს იმიტომ რომ თანასწორუფლებების დამცველი იყო ზანგი მოსახლეობის და ასე შემდეგ ჩვენ აქ პოლიტიკური განაჩენი არ გამოგვაქვს არაბისთვის უბრალოდ მე და ბატონ ედიშერი ვიხსენებთ იმ ფაქტებს რაც ევროპაში და მსოფლიოში ხდებოდა ის ხალხი ვინ ჩვენ გვამონათებს ის ხალხი ვინ ჩვენ მოგვიწოდებს ვითომ გვასწავლის რომ აი ასე ვიცხოვროთ ასეთი წესები და რაღაც დღის წესრიგი შეგვიდგინეთ ცხოვრების წესით აი ეს ხალხია და ჩვენ შეგახსენეთ უბრალოდ რომ აი საიდან მოდიან ესენი და დღეს ჩვენ აი ესეთ პრობლემებს გვიქვია ხო და მათ ისე არავინ არ ლანძღავს ბუდიში ბატონო ედიშე არავინ არ ლანძღავდა და არა კაცო მე ხო დავიფაროსო ჩვენ გვინდა უნდა საქართველოს ეხლა ჩემთვის მაგალითად შესვლა ევროკავშირის ქვეყნებში მე ჩემი დამოკიდებულება მაგრამ კი ბატონო ქვეყანას რო შევიდეს მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ევროკავშირში და ნებისმიერ გაერთიანებაში შესვლა ეს ნიშნავს რომ შენ კარგავ შენ წინ თავისუფლება. კი ბატონო სუვერენიტეტის შეზღუდვას მოყვება იქ რაღაც ეკონომიკური, სოციალური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ თლად ისეთი რომ ოაზისი და ჩვენ ვამბობთ რომ ევროკავშირი და შევალ და ავყავდებით, აი ბალტიის ქვეყნები ნახეთ რა ხდება. როგორი ეკონომიკური დამოკიდებულება, აგერ წოდებული ეს მაჩანჩალა ქვეყნებს ეძახიან. ბულგარეთი ნახე, პოსტსოციალისტური ქვეყნები, ბულგარეთი, პოლონეთი, რუმინეთი. ხო, რომელსაც ეხა ევროპას განიცდის და დიდი შეცდომა თვლიან რომ ესენი მიიღეს ევროკავშირში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იგივე იმ საკითხებთან დაკავშირებით ეხლა გაცნობიერებაზე ვლაპარაკობ, განსაკუთრებით ახალგაზრდობის ნაწილზე. როდესაც ატეხილი ერთი ამბავი იმის შესახებაც ცოტაც ვისაუბრებთ, ალბათ არაბიზაციაზე რომ ერთი ამბები ატეხილი და სხვათა შორის მე მიმაჩნია ამ დონითა და ასეთი არაპროფესიონალიზმით არ უნდა ხდებოდეს, თორე ერთს რო პატარა ჩვენსთან პატარა ერთს რო დამრცხავი მექანიზმის საწმენდობა უნდა კონდეს და არ ცდილობდეს ასიმილაციას და ეს აუცილებელი რომ ისაღებია, მაგრამ შენ არ უნდა იყო რაღაც აბსურდში გადაშვებული. რატო ვლაპარაკობ ახლა ამას?
იმიტომ რომ აგერ ამას ებრძვი კაცი იქიდან შემოდის დეველოპმენტი რომელიც ფულსდებს 6 მილიარდ ნახევარი თელს სოფლიოს არჩევუდია საქართველოს 6 მილიარდი ამერიკა გვაყვედრი 35 წლის განმავლობაში 6 მილიარდი გეტყვით ახლა აი ინტერესი დავასრულებ რომგა ხო და ამას ებრძვი და ამ დროს ის ევროკავშირი პირდაპირ გავალდებულებს იმას რომ მიგრანტები მიიღო ეხლა ამის გაზრება ხომ უნდა კონდეს ადამიანს მე გელაპარაკება აი პოლონეთში რაც მოხდა ახლა ძალიან კარგად იცით რომ პოლონეთს სადღაც ვიღაცები ერთსქესიან დაქორწინდნენ რომელი ვიღაც ქვეყანაში პოლონეთში შემოვიდნენ და პოლონეთს ხო თქვენ დააკანონ და პირდაპირ გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ ამის ეხლა ამის შესახებ ხო უნდა კონდეს წარმოდგენა ხო მე რას გელაპარაკებიან პირდაპირ ურტყამენ LGBT პროპაგანდის შესახებ კანონი გააუქმეთო ოჯახური ღირებულებების კანონის გააუქმეთო და აი საქართველოს ამაზე დგას ზუსტად აბსოლუტურად სწორი პათოსია ბატონოელი შედა ჩვენ ვდგებოთ ამ ღირებულებას იმიტომ თქვი რომ იცით შესულა ხო გითხრამ შენ ღირებულება ეხლა რომ მოგიტყველეს და გითხრეს რასაც პოლონია სხვა შორის პოლონეთის ხელი იმიტომ რომ პოლონეთი მორწმუნე ქვეყანაა კი კათოლიკე ქვეყანაა ხო მორწმუნე სხვა შორის და ისიც ხავდათ რომ პაპი და ასე შემდეგ სერიოზული მორწმუნე ის ქვეყანაც გამოგონებულია ხო აი თქვენ რომ მიგრანტებზე ბრძანეთ გახსოვთ ერთი პერიოდი პოლონეთმა უნგრეთს საზღვრები ჩაკეტა გაუწია წინააღმდეგობა ევროკავშირის ბიუროკრატებზე უთხად არავითარ შემთხვევაში იმიტომ რომ ისედაც მე არა მაქვს სიტუაცია და მე მიგრანტების პოლიტიკა ნახეთ ევროპაში რა ხდება საფრანგეთი არ არის უკვე გერმანია არ არის იტალია ნახეთ რა ხდება შეკაიგაცო საფრანგეთის ნაკრებ ფეხბურთი ორივეს ვიყარჩვენ ნახეთ სხვა ყველაფერს თავი დაანებეთ ნახეთ ყველას მერთმა გაუმარჯოს მაგრამ ისა შავკანიანი ფრანგი არ მინახია არ ყოფილა ჩემო ბატონო ვერ გეტყვით რა ანდრე გერმანია იყო ბატონოები შევიდით და ეხლა გერმანიაც სუპერ შეერია და თურქებიც ისინი ხო ანუ ეს რისი ნიშანია ხო აბსოლუტურად ვიდის ასიმილაციის პროცესი და მიგრანტების ფონზე ხო იმიტომ რომ ეს მიგრანტებში საკმაოდ მაღალი დონეა პოპულაციის ამრავლების 10 და 15 შვილები ლონდონი ნახეთ რა ხდება ხალხო კატასტროფა ლონდონის მერი არის პაკისტანელი სადიქ ხანი და ორჯერ გაიმარჯვა ლონდონში უკვე არჩევნებში ხო და შინაგან საქმეთა მინისტრი შინაგან საქმეთა ნიუ-იორკის მერი ნიუ-იორკის მერი აიღეთ პირდაპირ გამოვიდა და კაცი იძახის რომ ჩემი მტერია ეს ახალი მერი რომ აიმარჯვა პირდაპირ ამბობს რომ ჩვენ უნდა დაუჭიროთ ხარ მუსლიმანური ისლამური ნიუ-იორკში უნდა წავიდეს რომ ჩვენთვის მიუღებელია ასეთი დახმარება რასაც ისრაელს უკეთებენ ებრაელები ჩვენთვის მიუღებელია ისლამიზაცია უნდა და ასე შემდეგ და ასე ხო ხდებით არა აი ეს პროცესები მიდის დღეს ქვეყანაში და შენ ამის შეგიდენტობას და ისტორიას ვერ დაისალ ბატონოები შენ ზანაც როგინდო აბსოლუტურად გასაუბრები ჩემო გამოყვა იმ წრეიდან და შენ როდესაც უყურეთ ახლა ისევ განათლებასთან მივდივართ ხო შენ თუ შენი კულტურა შენი ისტორია თავიდანვე ბავშვს არ ასწავლე და არ შეაყვარა შენი სამშობლო მე ის ბავშვი როგორ რა გაიზრდება და ნახეთ რასაკეთებენ კიდე აი ხლა ჩვენთან ჯალალიდინი რო შემოვიდა მაშინ 100,000 მოწამე ეწამა ერთ დღეს გვაქვს ასე წყაროებში წყაროები გადმოცემით ჩემო წყაროები მოცნობენ პირდაპირ ამაზე დაიწყეს შეტევა როგორ შეიძლებაო ერთი დღესო ერთ ადგილასო 100,000 ეს რომ არ კონდეს ვიცით ჩვენ ვისი სიტყვები უნდა გამოიგონო და გაქვს შეკაი მამიშვილო რა რას ლაპარაკობ ამას რას ეხები იმ წმინდას რომელიც არის მაგრამ ესეც დავალების ორგანულად შემადგენელი ნაწილია რატომ იცით რომ ისტორია ჩვენთვის რო წმინდა და ეხლა იგივე დიდგორია იღეთ გახსოვთ რა ამბავია კი ბატონო ლიბერალება ის 300,000 ბიჭო წყაროები თან ჩვენი არ არის უცხოელი გეუბნება პალფარიკი გეუბნება უცხოელი ქართული წყარო არ არსებობს რაოდენობაზე გოტიე იქ 600,000 იძახის იქ და 300-400 სომხური წყაროები და შენ გეუბნება რომ ესო ტყუილიაო კაცო ესო გამორიცხული იყო ქართული ჯარი მიცეს გრანტი 42 ხო და ეს ვითომ ისინი რო ყავთ ეს ეგრეთ წოდებული ისტორიკოსები გამოგონილი გრანტი მისცეს და მისცესთან დავალება რომ ანუ ამ წმინდა რაღაცებს უნდა დაარტყა. ეხლა დიდგორზე დიდი ბრძოლა საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა. საქართველოს კი არა, მე მგონი შესულია მსოფლიო საომარი და ხედავთ ნიჭით დღესაც ასწავლიან აი იმ სტრატეგიას, რითაც
დავით აღმაშენებელმა კოალიცია გაამარცხა, ხო? ილღაზის. აი გაკ და ამას უნდა უმტრო. ანუ დააკვირდით ეს შეიძლება თაობას რო გაზდე ხო მოწამეების სიკვდილი არა რელიგიისთვის და ქართული იდენტობის გადარჩენისთვის. არა და რომელმაც მოგვიყვანა რა თქმა უნდა ქრისტიანობამ ხო. დიდგორი არა, ანუ წმინდა იმასაც გიტყვენ, არ გრჩება არაფერი წმინდა. და ერთ-ერთი უმთავრესი კიდე ახლა ძალიან მშვენივრად ვიცით ჩვენ ის 1918-21 წლების საქართველოში რაც მოხდა გარედან ყველაფერი და მე განძის გატანა განძის რა დროს ისა რა ქვია რო ვიტყვიან სტალინი მართლა რა დროს სტალინი და ბერია მაგრამ რაც კარგი აქვს იმ ხალხს გაკეთებული არ უნდა იცოდეს მომავალმათაობამ რომ არა სტალინი და ბერია ის განძი დაბრუნდებოდა აქა ვერა იმ განძერეთი არა იმიტომ რომ ეხა მენშევიკებსაც ვამტყუნებთ არა ის განძი არ იმიტომ არ დაბრუნდებოდა ვალი ქონდათ გამშვერეთლიდა და ფაქტობრივად ვაგეცნობოდა პირდაპირ უთხრა, ეს ისტორიული ფაქტია, კაცო, დეგოლმა უთხრა პირდაპირ სტალინს შეხვედრაზე, რომ მე ვიცი თქვენი სამშობლო, საქართველო თქვენი უდიდესი პატივისცემით და ეს უნდა და სტალინმა ხო დასვა საკითხი, ხო? ულაპარაკობს შარლ დეგოლმა, უდიდესი როლი აქვს, ვინ ლაპარაკობს, რა წმინდა ღვთისკაცია, ექვთიმე თაყვაიშვილი, უდიდესი კაცი იყო, უდიდესი მოწამე და წმინდანია. ჩემო პატრონმა პირველ ტომში ნახეთ მოგონებების პირველი ტომის 68 წელს ეტყობა ვერ გაშიფრა მაშინდელმა ცენზურამ ასეთი რაღაც უწერია რო დავყავდიო იქო სასამართლოში ერთი კაცი დამყვებოდაო საბჭოთა საელჩოდანო ბოგოლიუბოვიო ხო ასე წერ ის თქვა თქო და მიჩენილი ყავდა და ამ კაცმა ბევრ რაღაც იმდენად გულუბრყილო კაცი იყო თითქოსეული ექვთიმე რომ იმასაც ვერ ხვდებოდა რომ ეს აქედან მიჩენილი ყავდათ რომ რაიმე იქა ვინმეს ჩვენებურ ენაზე რო იტყვიან ბულგარულად რო თქვა არ ემამაძაღლა და არ გაეკეთებინა ეს ასეთი რაღაცები არ უნდა იცოდნენ აი ზუსტად ჩვენი იმიტომ არის აი ეს ძალები რომ დაუშვათ აი ეს რაც თქვენ ბრძანეთ რომ დახატულია იგივე სტალინი მონსტრად იგივე ბერია მონსტრად და ასე შემდეგ ყველას თავის სოდვები ეყო მაგრამ ის რაც პოზიტიური და კარგი იყო ის იმა დატოვა ხო რატო არ მომდა ანდა ბატონო მამუკა თბილისი რო ბერიას გაშენებულია რატო არ მომდა ამას და მე რამდენი პროცენტი იყო 1917 წელს ქართველი და რამდენი იყო 49-ში მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო რომ ეხა არანაირი ქსენოფობია არ არის და ისტორიული ფაქტორია თბილისის ქართული მერი არ ყო ნუ ასეთი გაგებით მერი როგორც არის არ ყოლია დიმიტრი ყიფიანის გარდა არ ყოლია ყველა იყო სომეხი ეროვნების იმიტომ რომ უმეტესობა იყო ახლა ისინი იმიტომ რომ არა იმიტომ უმეტესობა იყო ასე თქვია სომხები ჩვენი მეგობრები არის და უამრავი მეგობარი ყავდა უდიდეს პატივისცემ ასე რეალობა იყო ხო ის არჩევნებით გავიდა დიმიტრი ყიფიანი ერთ-ორი ხმა ისიც გრიგოლ არწუნით ყავდა მოწინააღმდეგე და ორი ხმით აჯობა ხო და ერთადერთი და საერთოდ გასაბჭოების მდეს თბილისში ბატონო მამუკა არავის არ უნდა ეწყინოს ისტორია თბილისი არის საქართველოს დედაქალაქი და აქ უმეტესობა უნდა იყოს ქართველი ისევე როგორც სომხეთში უნდა იყოს სომეხი ისევე როგორც აზერბაიჯანში ბაქოში აზერბაიჯანელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უამრავი სამეგობრო და ვისაც ყავს თბილისელები ვარ და ქართველი ყავს და გვეყოლება არაზე საუბრობ ეს ისტორიული ფაქტია მოვიყვანე და როდესაც კაცმა თავის დამსახურებით და თბილისში დღეს არის იგივე კომუნიკაციები მტკვარი და მტკვარი გენერალური გეგმა დაგეგმა თბილისის ეს ბერიას გაკეთებულია და ერთი მინდა კიდე ჩვენს მაყურებელს შევახსენო შეიძლება ბევრმა იცის არ იცის საქართველოში რაც კი მძიმე მრეწველობა ჩვენ არ გქონდა ფაქტიურად საქართველოში და რაც კი დღეს საქართველოში ქარხნები არის ნუ იყო გავანადგურე ჩვენ თვითონ დავშალეთ დავყიდეთ ყველა ეს ქარხანა 99% ჩამოტანილია რუსეთიდან შემოკარგებო და დაამონტაჟა სტალინის უშუალო და ბერიას გადაწყვეტილებით და ყველა ეს დიდი ქარხნები არის საქართველოში ჩამოტანილი და აქ დაწყებული ეგრეთ წოდებული საავიაციო 31 ქარხანა ჩამშენებლობის ქარხანა რუსთავის მეტალურგიიდან ჩამოიტანილი გერმანიიდან მეტალურგი ბატონო და ასე შემდეგ და ასე ანუ შექმნეს უდიდესი ინსტიტუტი, რასაც ქვია ინდუსტრიალიზაცია მოხდა საქართველოში და ინდუსტრიალიზაცია ეს არის ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა, ხო? ეს ისიც გათვლილი იყო, რომ შეიძლება დამოუკიდებლად ქვეყანა ყოფილიყავი და ამით იცხოვრებდი. უბრალოდ ჩვენ უაზროდ მოვიქეცეთ და
ვეცით ამ იმას რა ქვია და თურქეთში ყიდიდით და დავშალეთ ყველაფერი გავანადგურეთ ინდუსტრია რაც ქონდა და ეს ქარხნები და ფაბრიკები დავშალეთ ეხლა კი თავში ხელს ვუთმობთ მაგრამ რა დროსია ხო ასე რომ ბატონო მამუკა გამოდის რომ ჩვენს სანამ სიმართლეს არ ვეტყვით ამ მომავალ თაობას ან იმ მომავალმა თაობამ რომელმაც მოეს მომავალ საქართველოს უნდა აშენოს უცილებლად უნდა გააკეთოს იმიტომ რომ აი ბუნებრივი პროცესია იგი წავა და სხვა მოვაწურფასა საბაღნაროსაო გითხრა იმ კაცმა იმიტომ რომ უნდა გაკეთდეს ეს რა რატომ იმიტომ რომ მან უნდა იცოდეთ რა შეცდომები იყო წარსულში რა და რა დადებით იყო ანდა მეორე აღაცნეთ ბატონო მამუკა ჩვენ მეგობრები ვართ და მე ვფიქრობ ახლა რასაც ვიტყვი გარკვეულწილად ალბათ თქვენი ტკივილიც იქნება ეგ შეურაცხყოფილად ვზნობ თავს რის გამო ბიჭო 4 ვაშკაცი ყავდა ბაბუაჩემს 3-ია ფრონტზე დაღუპული უცხოშვილო მარტო მე ვარ დარჩენი თქვენი ოჯახიდანაც იქნება რაზეა ლაპარაკი ხო და თქვენ წარმოვიდგინეთ ახლა გერმანელების მხარეზე მებრძოლი ისინი ვინც იყო ქართველები რომლებიც მოხდნენ იქა ისინი იმას წარმოაჩენენ გმირებად და აქეთ ვინც იბრძოდა და ისინი საქართველოს იცავდნენ აბა კერდით შეკრას დერბენდიდან არიალიო ტყილა 700,000 კაცი ხო 700,000 კაცი რო წავიდა და 350,000 და არ დაბრუნებულა და 290,000 ყავს დაღუპული დიდ ბრიტანეთის ამერიკის კანადის ვის მონაწილეობის ყველაზე მეტი ჩვენ აქვს ხო იმაზე პროცენტულად მეტი და ისინი იძახიან რომელიც თავად არ ჯერათ ახლა ჩვენ მოვიდეთ ომიო ეთქობა თავად არ ჯერათ მაგრამ მაინც იძახიან ბიჭო ეს როგორ შეიძლება ამის თქმა კაცო ისინი იყვნენ ჯერ ერთი ჰიტლერის გამკვირვები ამ ხალხის მე ზოგიერთ ისტორიკოსებზე ბიჭო ჰიტლერმა რომელ ქვეყანას მიცა ევროპაში დამოუკიდებლობა მითხრა პირიქით არ თქმა და საქართველოს აღუდგენდა დამოუკიდებლობას გავაგებინე თუ კაცი არა ეს აი ზუსტად ეს არის CBC და ეხლა თქვენ კარგად იცით რომ ეს თემა მე საკმაოდ სერიოზულად შესწავლილი ყველა როგორც ისტორიკოსი მე განსაკუთრებით ეხლა რო დავიწყოთ იმიტომ დაგიშვი ზუსტად ეს დავიწყოთ ხო ეს ნუ კაი ბარბაროსა არა გერმა ოსტი რომელიც ქონა შემუშავდა და ეს აპირებდა საქართველოში ნუ ეს წარმოუდგენელია ეს კაცი იყო პათოლოგიურად ეზიზღებოდა ნუ სლავებს ყოველიტანა რუსებს და მით უმეტეს შემადგენელ ნაწილს საქართველოში ქართველები არ უნდა ყოფილიყო პოპულაცია არ უნდა ყოფილიყო დასაშვები წარმოიდგინეთ ასაკეთებდა დასაშვები იყო აბორტი კანონიზალით რომ აბორტი უნდა ყოფილიყო განათლება არ უნდა ყოფილიყო ქართველების 1-დან 500-მდე დათულა ასწავლეთ ეს როზენბერგის თვითონ კაცო და გეგმაში ეს იქნება ანუ დოქტორი იყო ეს კაცი როზენბერგი დოქტორი მე უყურეთ რა გააკეთა საბჭოთა კავშირის როგორც კი აპირებდა დაპყრობა საბჭოთა კავშირი ხო უნდა ემართა და კომისარიატები შექმნა 5 კომისარიატი შექმნა კავკასიის კომისარიატი შექმნა ხო უბრალოდ ვერ მოასწრო ფუნქციონირება ანუ შეკედანცი დანიშნა მაგრამ უკრაინამ იმუშავა კაცო 5 წელი იმუშავა და 4 წელი ალფრედ კოხი იყო და ძალიან საინტერესო აი მე თუ ჩვენ ახლა სამწუხაროდ გვექნება მაგის საშუალება გვექნება აი ძალიან საინტერესო რა მხრივ ვიცით აი ამ კომისარიატის მუშაობა და როგორ აკვირდებოდნენ გერმანელები აი თავის პედანტობით უკრაინელებს და რა დასკვნა გამოვიდეს პირდაპირ თქვენს ეს მოღალატეებია ჩვენ თუ უკრაინელებთან კარგად ვიმუშავეთ აი კოხი აგზავნიდა გენერალური კომისარი იმაში რა ქვია გერმანიაში საბუთებს ხო იმას აკვირდებოდნენ და ნაციონალურ შემადგენლობას სწავლობდნენ მათ იდენტობას ყველაზე დიდი მოღალატე დიდი სამომავლოს პერიოდში იყო უკრაინელები მასიურად თანამშრომლობდნენ გერმანელებთან უკრაინელები ხო და სწავლობდნენ და იქ ერთი ძალიან საინტერესო პასაჟი ქონდა რომ კარგად მუშაობის შემთხვევაში ამ ერთთან უკრაინელებს და ჩვენ შეგვიძლია ესენი გამოვიყენოთ რუსების და ბოლშევიკების წინააღმდეგ ან დავატაკოთ რუსებს ეს 42-43 ნუ გამოვიყენოთ ხო ეს მუშაობს სამსახურება რა თქმა უნდა წარმოიდგინეთ თქვენ გონია ის მასალები გამოყენებული არ არის რა თქმა უნდა გამოყენებულია და ეხლა მე რა მეკოს ედი შეიძლება 50 მილიონიანი მართლმადიდებლური ქვეყანაა და ნახეთ რას უშვებიან ეს ერთი ხროვა ზელენსკის რა გაუკეთეს მართლმადიდებულ ეკლესიას და ნახეთ რა ხდება იმ კიევის ლავრაში რეებს აკეთებენ კაცო და ხმა არ არის დავიჯერო ვინმე რეალურად ორთოდოქსი მორწმუნე მართლმადიდებლები ან ქვეყანაში ვინმე უკრაინელი პატრიოტი თქვას ხალხო რა ხდება ჩემ ქვეყანაში კვირაში რომ 40-50,000 კაცი გეღუპება ხო აბსოლუტურად მართალბრძანები ეს სად არის ერი და მე სად არის და აი სწორედ
იმ მუშაობამ რომელ მუშაობაზე ჩვენთანაც დაწყებულიყო და მართლა სულზე მოусრო იმ სიტუაციამ რომელიც მოусრო თორე წინააღმდეგ შემთხვევასათვის ჩვენაც ანალოგიურ სიტუაციაში ეს მომავალ თავობა მოვიდოდა ჩემო ბატონო ისე ზრდიდნენ ამათ რომ მოვიდოდნენ და როგორ გვიჭირს დღევანდელ დღეს მათთან მუშაობა აი მაგალითად მე როდესაც ველაპარაკი კი ბატონო ეს რუსულ კანონს რო იძახდნენ კი არის მითხარით რა არის ამაში არასწორი წაიკითხე არ წამიკითხო ზაბა საიდან იცი თან ბოდორელი შედის რომ თავიდან ბოლომდე მე ხელისუფლება სიტყვა სიტყვით არის დამოუკიდებელი ამერიკა მაგრამ იმისათვის შეიძლება ჩვენთვის კაცი გეუბნება რომ წაიკითხე და არა როიგუნები რომ აი ეს არის ამერიკულია მთლიანად წეტილი და მძიმეს გადმოვიტანეთ არა შეტერი აი ნახე როგორ სიტუაციამდე დაიყვანეს აზროვნება რაც ფაქტობრივად ჰიტლერს იმიტომ ლაპარაკობთ ეხლა ვის წარმოედგინა რომ მე არავის გამჟელი არა ვარ მაგრამ არ შეიძლება ჩემოძვირფასო მეგობრებო რომ ერთ სიფტყეზე დავაყენოთ აქ რო დარიალთან ბიჭები იყუბებოდა ჩემოთან იქეთ აღარ წავა იმიტომ რუსეთის ტრამალებში აქ რო ბიჭები იყუბებოდნენ და დღესაც შენ არ უახდებ მარუხის აუღელტეხილზე და ისე მე ომის დროინდელ გაყინულ ბიჭებს დღესაც ნახავთ იმ დროინდელ ბიჭებს მოგახსოვთ სადღაც ჩვენ ახალგაზრდობაში წერილები ისინი იპოვე რატო ეხლაც რო იყო ეხლაც იქ მე როგორი სიტუაცია იყო მაშინ ეს საქართველოში მთელი ამიერკავკასია დარაზმული რო იყო და ის სინამდვილეა მართლა და იმ ბერიაზე როდესაც ლაპარაკობ ბერია სპეციალურად გამოაგზავნეს აქ რომ უმძიმე ტიულენები არ იყო აქა გენერალი რომელსაც დიდი ამბები დიდი თავი არაფერი არ ქონდა რომ არა ბერია აქ ბომბები იქნებოდა ჩამოვარდნილი დაპყრობილი საქართველოს მაგრამ შენ შემოგევლე მეგობარო იმაში მაინც არ არიან დასაფასებელი რომ რაღაცა პატარა მაინც გააკეთეს რომ საქართველოს არ იქცა ბელორუსიად საქართველოს არ იქცა უკრაინად საქართველოს არ იქცა ბალტიისპირეთად და ასე შემდეგ კაცო მე მინდა დავამატო და თქვა პირდაპირ რომ არა ლავრენტი ბერია საქართველოს კავკასიის ბრძოლა წაგებული იყო და ედელვაისის გეგმა რომელსაც გერმანელები აკეთებდნენ თუ შემოსულები იყვნენ თუ სულ აღებული არ ქონდა აგერ ჩემო ბატონო ბერია რო ჩამოვიდა ჯერ ამ მორალური მხარდაჭერა რო დახვდა და ძალიან ისახტარი ჩვენები რო ჩამოფრინოთ რას გავხარტო რა კანდი ჩარგვიანი წერს კაცო მაგას კანდი ჩარგვიანი არა მოდითო ზოგადად რა ჩაიცვით გაიპარსეთ რაღაცა რა ჩამოგიყრიათ ყურები გამორიცხულია ჩვენ სამშობლოს არ დავკარგავთ თუ მომხევი და ერთად სახელმწიფო იმის წარმომადგენელი ბერეს არაფერი თანამდებობა არ იყო სტავკა უკაცრავად იმის თავარ უმაღლესი მთავარსარდლის ბანაკის წარმომადგენელი იყო ხო და დავალება პირდაპირ სტალინის რომ კავკასია გადაარჩინა ხო და ამიტომ ეს თქვი კაცო კი ბერიას თავისი შესწავლები კაც ცოდვებიც აქვს უზარმაზარი კაცო მე ლაპარაკობს მაგრამ აი ეს თქვი ასწავლე ახალგაზრდობას იცით ის გააკეთა მაგრამ აი ესეც გააკეთა კაცო გადაგარჩინა მაგრამ რას ასწავლე ისინი იძახიან რომ ნეტას ჰიტლერი შემოსული იყო და სტალინი დამარცხებული იყო და იმ ჯარების ნაწილები რომელიც ყავდათ იქ ვერმახტში ჩამოყალიბებული ქართული ხო იყო არა ქართული იყო დავით აღმაშენებელი ბერგმანი მაგრამ ხო მაგრამ ბერგმანი იყო მაგრამ ძალიანად დავით აღმაშენებელი თამარი ერთი თამარი ერეკლე და ესე კი და ესენი იბრძოდნენ კი შალვა მაღლაკელიძე ცნობილი და ტექსილის აჯანყება ქართულებმა მოაწყოს იქაც ძალიან არასწორი მიდგომა იყო ძალიან საინტერესო თემა მე ჩვენ თუ გვექნება კი ბატონო პირდაპირ რომ მაყურებელს გავას ახალგაზრდობა ნახე ეს გადაცემა გადის YouTube-ზე ჩემო ბატონო დადებულია მე არის არის თავად სოციალურ გვერდზეც და ყოველ ურშაბათობით 22 საათზე გადის ამ ტელეკომპანიის ეთერში ჩემო ბატონო და იქნება რაღაცა მე ხლე იმის ილუზია არ მაქვს დაჟენ ახალგაზრდები ახლა მაგრამ ერთმა სამაკაცმა რუსინოთ ესეც საქმეა უკვე რაღაცა შეიძლება კითხვა გაუჩნდეს ძალიან კარგი მაგრამ ის რომ ადგეს და მე წიგნით წაიკითხოს სამწუხაროდ კიდე რა ხდება ისეთ წიგნის ყადრი დაიკარგა ბიბლიოთეკებში საჯარო და სხვა და ეხლა ხო ხედავ ბიბლიოთეკაში ხარ თქვენ დადიხართ და იცით და მუშაობთ და
ახალგაზრდას ვერ ნახავ. საშინელება. იმიტომ რომ ინფორმაციულად დაიტვირთენ, აგერ ამით იტვირთება. ეთქვი დავით აღმაშენებელი შევა აკრეფავს და აქედან და ამით წიგნიერება აკადემიურობა, წიგნიერება აკადემიურობას ნიშნავს. ეს დაიკარგა ესეც. ამის დაბრუნებას არის აუცილებელი, წიგნი უნდა შემოვიდეს. პატარა ერისათვის განათლება და კიდევ განათლება. იცით თქვენ ჩეხოსლოვაკიის ისა პრეზიდენტი რა ყო მასარიკი ჩემობადა. მასარიკს აქვს ასეთი პატარა ერს რა გადაარჩენს. განათლება და მხოლოდ განათლება. ზუსტი მიზნებია. კი, სხვანაირად ყოვლად წარმოუდგენელია ჩემო მეგობა რომ ამ სივრციდან რაღაცნაირად თავის გამოტანა. იმიტომ რომ ეხლა ფაქტობრივად იგივეს და მეტუარეში ვართ. კიდე დიდგორის ომის წინ ქართველები რო იყვნენ თურქ-სელჩუკები დღევანდელ სიტუაციასთან შედარებით არიან ოაზისი. ჩემო, იმიტომ რომ ახლა გიტევენ აქედან, გიტევენ ტელევიზიიდან, გიტევენ აბსოლუტურად ყველა მხრიდან გიტევენ და ხო ხედავთ კაცო, შენი პირით შენ ხალხს ალაპარაკებენ მათ აგენტურას რომ მოდით, შემოდით და ამათ მოუწყვეთ. როგორ გითხრა ეს ნიურნბერგის პროცესი მოუწყვეთო, ხო? ფაქტობრივად ამას ჩავიდა ვიღაც დოლიძე ყოფილი, არ ვიცი, ანა დოლიძე, ხო და დგას ბიურსელში და წამოდი და შეამოწმეთო საქართველოს. აი ამ დონეზე არის. არ გენიშნებათ ბატონოიდი შე 90-იანი წლების პარალელები. როგორ არა. ჭანტონები და ჭერსარიშვილები რო დაბრუნდნენ ევროპაში და კასეს უყლელი ჭამელი ყავს მოდითო. ეს როგორ აი წარმოგიდგენია. ესე იგი რაზეა ლაბარაკი ჩემო მამუკა. იცით, მეგობრებო, საქმე იმაში არის, რომ სტრატეგია იგივეა. ოდნავ ტაქტიკაც იცვლება, სახელდაგვარები იცვლება, მარტო მეტი არაფერი და არ გექნება იმის კითხვა შენ წინაშე, რამ მოგვაღწევინა დღევანდელ დღეს. როგორ გადავჭიქა? ამის პასუხი აი ყველა გამოგონებულია, რომ აი ასეთი დამოკიდებულება, შიდაარეულობა, შიდამწრები ამდენია. 21 საუკუნეში, კაცო, 21 საუკუნეში თითქოს და ლიტერატურა, თითქოს და ხელოვნება, ყველაფერი ასე თუ ისე ვიცით და ამ დროს წარსული ვიცით, შესწავლილი უნდა ამ დროს ასეთი რაღაცები ხდება. ყოვლა დაუხსნელია მე ვფიქრობ ამაზე, ყოვლა დაუხსნელი. და მე ვფიქრობ, არ ვიცი, ჩემი აზრი არის, რომ არა მაღალი ღმერთი ჩემობადონო, ამას ქვეყანას ვერავინ ვერ გააძლებინებდა რა. ერთი და რა თქმა უნდა მე ვფიქრობ რომ მაინც კი არა ყველაზე მთავარი მართლმადიდებლობა და ქრისტიანობა. კი ბატონო. ამან გადაგვარჩინა კიდევ ერთხელ ქართულმა ეკლესიამ და მოწმინდა, მაგრამ მაინც ეხლა რო ვაკვირდებით, იცით, მაინც საფრთხეს სერიოზული საფრთხეების წინაშე. იმიტომ რომ ეხლა ჩვენ რაზეც ვილაპარაკეთ, დარწმუნებული ვზანდებოდეთ, ახლა ჩვენ დღეს ეს გადაცემა იწერებოდა 5 დღის შემდეგ დაგვიწყდეს ეს ეთერში. ნახეთ, კიდევ რაღაცა დამატებული იქნება მანამდე. კიდევ რაღაცა ნახეთ, ის სამი რომელიც ჩამოვთვალეთ. ეხლა ეს აღარ გავუვიდათ უკვე. არც ერთი, არც მეორე, არც მესამე, არც ერთი არ გავიდა. ახლა კიდევ ახალს მოიგონებენ და ახალს გააკეთებენ და არ ვიცი ასეთ დაძაბულობაში, ასეთ რაღაცები, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ჩემი აზრით, ერთად დგომა ხელისუფლებას და ხალხის დგომა. აუცილებლად. წინააღმდეგ შემთხვევაში წავილეთ. თანხმობა უნდა იყოს. მე არაერთხელ მითქვამს, რომ ამას მე დავარქვი ეთნიკური მობილიზაცია. ანუ რაღაც საკრალური იდეის გვერდზე უნდა ჩვენ გავერთიანდეთ ყველანი. როგორც გვაქვს გენეალური ნათქვამი, ხო, ერი და ბერი. აქ ყველაფერია შადებული, ერის და ბერის. უნდა გავერთიანდეთ. რა ხა შეიძლება ტრივიალურად საუბრობთ გასვეთილი ფრაზებით ერთიანობა საქართველოს და 15 წელი ამას ვაფარ. უნდა ვილაპარაკოთ, უნდა მივახცილებელია. თორე ეკლესიაში საშვებიან, ხო ხედავთ, როგორ უწყობენ ეკლესიაში. ხო, და ეგრეება შეგნით სინოდის წევრებს შორის, რა თქმა უნდა, მუშაობენ ეს ძალები. ესეც სააკაშოება დაიწყო ხო? კი ბატონო, რა ჩადებული. დავალება იყო რომ უწმინდესი მოეწავ ხო? ეს ხო მოგონილია, ეს ხო დოკუმენტურად დადასტურებულია რომ უწმინდესის მოკლა უნდათ. მოწამვლა რამდენჯერ მეცადეს, ხო იზოლირება უნდათ, განხეთქილება შეგვიძლია დაუპირისპირეს უწმინდეს სინოდის წევრები. ეს ხო ყველაფერი ძალიან კარგია. რაც იმ ცავა მიკადრა, ჯოგეგეთო, ეს ხო კურსებში გაუგონარი და საქართველოს ისტორიის მანძილზე არ ყოფილა ასეთ შემთხვევა, არ ყოფილა არასდროს არ ცავა იყო სინოდის წევრი. კი ბატონო. ეპისკოპოსი იყო, და მას გადავის მომხრეები წავდა ის მასე არა. კი ბატონო. დღემდე არიან და არიან. ჩემო ძვირფასო ტელემამულებლებო, შევხედეთ დღევანდელ დღეს სამხელა უზარმაზარი პრობლემების წინაშე ვდგავართ. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვ და ოღონდ უნდა დავასრულოთ იმ რწმენით, რომ ქართველი ერი
მარადიულია იმ თვალსაზრისით სანამ კაცობრიობა იარსებებს მანამ საქართველო იქნება. ოღონდ იქნება იმ შემთხვევისათვის თუ ჩვენ სწორად გავიაზრებთ რა მისია გვეკისრება დღევანდელ დღეს ჩვენ. როგორც ბატონმა მამუკამ სრულიად ვეთანხმებით. ბერი მრევლი ყველანი უნდა გავერთიანდეთ იმ იდეისათვის, რომელსაც ქვიათ უპირველესად ჩვენი ფიზიკური გადარჩენა და მერე ქართული სახელმწიფოებრიობის გადარჩენა. დამერწმუნეთ ის მოღალატეებიც, რომლებიც არიან პირდაპირ რომლებიც ტელეეკრანებზე ჩანან და პირდაპირ მოუწოდებენ დაარღვეთ საქართველოსთან, რომლებიც იძახდნენ რომ ცხენიათ ბომბები რომ აღკვდება საქართველოს თავშიო, რომლებიც ახლა იძახიან რომ რუსების ტერმინალებია საქართველოში და აქედან დუწყავმენო, რომლებიც იძახდნენ საქართველოს გავლით უკრაინა იბომბებაო, რომლებიც ამბობენ რომ ჩვენო კაცო მოვიწამლეთო და ესო ქიმიური ქვები გაყვეთვთაო კაცო, ქვები გაყვეთავ და ერთი კაცი არ არის, ერთი კაცი წამლად ერთი წლის განმავლობაში ვინმე არ უნდა მოხდარიყო. ეგ არის ყველაფერი დაგეგმილი საქართველოს ფარგლებს გარეთ და მიხვდეთ ამას ყველა. ამიტომ რატომ ლაპარაკობდი ამას? ის იმ ადამიანებსაც არ დაინდობენ. იმათ ოჯახებსაც მოხვდება ეს ბომბები, ის ხუმბარები, მაგრამ იმათ ფული, ოქრო და ვერცხლი ყველაფერს ურჩევნია. მე მსურს დავამთავრე ჩვენი დღევანდელი გადაცემა ოპტიმისტურ ნოტაზე და ეს ოპტიმისტური ნოტა არის აქედან ჩვენი გადაცემის რუბრიკიდან. ეს არის აწყო შობელი წარსულისაგან, არის შობელი მომავლისა. ეს არის ლეიბნიცის სიტყვები, რომელიც დიდმა ილიამ თავის გენიალურ აჩქრის წამოწვარა და მინდა გით დავამთავრო ისევ ილიას დიდებული სიტყვებით. ეს დიდებული სიტყვები ეხება ჩვენს ქვეყანას, რომელსაც ის ლაპარაკობს, რომ ჩვენი თავი ჩვენადვე უნდა გვეყოდეს. დიდი მადლობა ბატონ მამუკა კარტოსიას შესანიშნავ, მოქართულეს შესანიშნავ, ადამიანს შესანიშნავ, პედაგოგს შესანიშნავ, მეოჯახე პიროვნებას და უდიდეს პატრიოტს დღევანდელ დღეს ჩვენს გადაცემაში მოსვლისათვის და ამ შესანიშნავის აღვლისათვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონოები თქვენ. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს და წარმატებებს გისურვებთ. გვირდებით აუცილებლად რა თემების შესახებაც გქონდა განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის თემის შესახებ და კავკასიაზე, კავკასიის როლზე მოგზავნით და ვისაუბროთ ამ საკითხებზე. დიდი მადლობა. ნახვამდის. კარგად გზავნდებოდეთ.